ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის აღკვეთის მიზნით შემაკავებელი ორდერის გამოწერა, ასევე იარაღთან წვდომის შეზღუდვა მარტივდება. თემაზე სრულად ნარატივით. საქართველოში ყოველწლიური 4-დღიანი საერთაშორისო კონფერენცია ქალები პოლიციაში იმართება. კონფერენციის შესახებ რამდენიმე წამში ვსაუბრობთ. ვებგვერდმა National Geographic.com-მა საქართველოსთან დაკავშირებით ვრცელი სტატია გამოაქვეყნა, სადაც აღწერილია როგორც ქართული კულტურა, ასევე სამზარეულო და არქიტექტურა. ბერლინში უმსხვილესი ტურისტული გამოფენა ITB Berlin გაიხსნა. ღონისძიების სტუმრებს გუშინ გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა, ბერლინის მერმა მიქაელ მიულერმა და გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა ზურაბ პოლოლიკაშვილმა მიმართეს. ანგელა მერკელმა განაცხადა, რომ ტურიზმი ადამიანებს აახლოვებს და ქმნის საფუძველს ეკონომიკური ზრდისთვის. ზურაბ პოლოლიკაშვილმა კი მდგრადი განვითარების მნიშვნელობასა და პოზიტიურ ტურისტულ სტატისტიკაზე ისაუბრა. 2017 წელს მსოფლიოში საერთაშორისო ტურისტთა რაოდენობა 7%-ით გაიზარდა და რეკორდულ ნიშნულს 1,3 მილიარდს მიაღწია. ქალების ნარატივის ოთხშაბათი უკვე ჩაეშვა, ვნახოთ გადაცემის სტუმრების ჩამონათვალი და საქართველოში განვითარებული მოვლენებით განვაგრძოთ ამბის თხრობა. თბილისის საერთაშორისო ინიციატივას დავრეკოთ ზარი გენდერული თანასწორობისთვის პირველად მასპინძლობს. ქალების როლი კორპორაციებში ეფექტიანობის გაზრდისთვის ქალების ნარატივის ოთხშაბათის გადაცემაში. სტუმრების ბლოკში მაია ფელიშვილი, ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის უბნის ინსპექტორ-გამომძიებელი და გვანცა მიკუჭაძე, აიტექნიქსის გენერალური მენეჯერი. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის აღკვეთის მიზნით შემაკავებელი ორდერის გამოწერა, ასევე იარაღთან წვდომის შეზღუდვა მარტივდება, როგორც პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა. შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები მთავრობის დღევანდელ სხდომაზე იუსტიციის მინისტრს გამოაქვს. მისივე თქმით, ეს ნაბიჯები რა თქმა უნდა საკმარისი არ არის და მთავრობა სხვა ღონისძიებებსაც ახორციელებს. მიმართ და ოჯახში ძალადობის მიმართულებით რეგულაციის გამკაცრება სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში არის საკმაოდ არასახარბიელო სტატისტიკა მიმართულებით. არის შემაკავებელი ორდერის გამოწერის გამარტივება და ასევე იარაღთან წვდომის შეზღუდვის გამარტივება. მთავარი ცვლილება გაიზიარა მთავრობამ ძალადობრივ დანაშაულებზე პოლიციელს აღარ ექნება ვთქვათ, უფლებამოსილება, რომ მსხვერპლის ნების და მიხედვით გამოსცეს ან არ გამოცეს შემაკავებელი ორდერი, პოლიციელმა შემაკავებელი ორდერის გამოცემასთან ერთად უნდა დაარეგულიროს და თქვას შეეზღუდოს აგრესორს იარაღზე წვდომა. სისხლისამართლებრივი წესით დასჯადი გახდება არასრულწლოვნის პროსტიტუციაში ჩაბმა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანტინარკოტიკული და სამართალდაცვითი პროგრამების საერთაშორისო ბიუროს თანამშრომლობის ფარგლებში მე-7 წელია ტრადიციულად საქართველოში ყოველწლიური 4-დღიანი საერთაშორისო კონფერენცია ქალები პოლიციაში იმართება. კონფერენცია შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი გახარიამ გახსნა. კონფერენციაზე ასევე მისასალმებელი სიტყვით გამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში იან კელი. ღონისძიების მონაწილეებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს კახეთის რეგიონში სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას დაღუპული პოლიციელის მაია ჯავახიშვილის ხსოვნას. ღონისძიებას 13 ქვეყნის წარმომადგენელი პოლიციელი ქალი ესწრებოდა მოლდოვიდან, მონტენეგროდან, ალბანეთიდან, ფილიპინებიდან, პაკისტანიდან, ინდონეზიიდან და სხვა ქვეყნებიდან. საერთაშორისო კონფერენცია სამართალდამცველების კვალიფიკაციის ამაღლებას, პოლიციელთა რიგებში ქალის როლის წარმოჩენას და მათი мотиваციის ამაღლებას ისახავს მიზნად. მოხარული ვარ, რომ ვესწრებიან კონფერენციის გახსნას. ეს უკვე მესამე კონფერენციაა, სადაც მე ვმონაწილეობ. ფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი გზა და საშუალება საქართველოსთვის წარმოაჩინოს თავისი როლი რეგიონალური პლატფორმისა, საერთაშორისო პროექტებისთვის და ასევე წარმოაჩინოს თავისი ინკლუზიურობა და ღიაობა ქალთა ჩართულობისთვის უსაფრთხოებისა და მშვიდობის პროცესებში. აქ სხვადასხვა ქვეყნებიდან არიან წარმოდგენილი სამართალდამცავი ორგანოს ქალი თანამშრომლები, მოგეხსენებათ მარტია. მოგეხსენებათ, ეს არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი თვე ქალებისთვის და ამიტომ ყველაფერთან ერთად მოგეხსენებათ, რომ ჩვენ მთავრობაში ვცდილობთ გაწყვეტილების მიღების პროცესში ქალების ჩართულობა იყოს მაქსიმალურად დიდი. ამიტომ
მსგავს კონფერენციებს აქვს ძალზე დიდი მნიშვნელობა, ქალთა ჩართულობა არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, ისევე როგორც ქალთა უფლებების დაცვა. ეს საშუალებას გვაძლევს ჩვენ ერთმანეთს გავუზიაროთ ჩვენი გამოცდილება, გავიღრმავოთ როგორც პრაქტიკული, ასევე თეორიული ცოდნა. პოზიტიური ინფორმაცია ვებგვერდმა National Geographic.com-მა საქართველოსთან დაკავშირებით ვრცელი სტატია გამოაქვეყნა, სადაც აღწერილია როგორც ქართული კულტურა, ასევე სამზარეულო და არქიტექტურა. სტატიის ავტორი სტარა იზაბელას თქმით, თბილისი ევროპელ და არა მხოლოდ ევროპელ ტურისტებში თავისი კოკა-კოლის ბოთლში ჩამოსხმული ღვინითა და ანარქიული წარსულით გამოირჩევა, რაც ხიბს ძენს ქალაქს, ასევე მოიხიბლა როგორც ქართული საკვებით, ისე სასმელით. სტატიაში ყურადღება გამახვილებულია ასევე ქართულ პურზეც და აღნიშნულია ისიც, რომ საყიდლებისთვის შესანიშნავი ადგილი მშრალი ხიდია. სტატია სრულდება ძველ თბილისზე საუბრით და ნათქვამია, რომ აქ იდეალურად ერწყმის სხვადასხვა ქვეყნების კულტურა და რელიგია ერთმანეთს. ფაჩრის კინოფესტივალზე 6 ქართულ ფილმს აჩვენებენ. ამის შესახებ კინოფესტივალის ვებგვერდი წერს გადაწყვეტილება ირანული ფესტივალის საერთაშორისო კომუნიკაციების დეპარტამენტის დირექტორმა ქართული ფილმების ბოლოდროინდელი წარმატების გამო მიიღო. კაიმირ მოხსენინის განმარტავს, რომ თანამედროვე ქართულ კინემატოგრაფიაში ნიჭიერი შემოქმედებითი კოლექტივი მონაწილეობს და დასძენს, რომ სფერო საინტერესო თემებითაც გამოირჩევა. რიგით 36 ფაჯრის კინოფესტივალზე 6 ფილმს შორის 2017 წელს გამოსულ 5, ხოლო 2016 წელს გამოსულ 1 ფილმს წარმოადგენენ. ფაჯრის საერთაშორისო ფესტივალი თეირანში 19-დან 27 აპრილის ჩათვლით ჩატარდება. და მორიგი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია თბილისის საერთაშორისო ინიციატივას დავრეკოთ ზარი გენდერული თანასწორობისთვის. პირველად მას პინძლობს მორიგად გავიგოთ. როგორ უწყობს ხელს ქალთა როლის გაძლიერება კერძო კომპანიებში ეფექტიანობის გაზრდას. ღონისძიების დეტალებზე ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია ისაუბრებს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. მარიამ, მოგესალმებით დილამშვიდობის. დილამშვიდობისა გვანცა, მოგესალმები ჩვენს მაყურებელსაც. როგორც ჩვენ აღნიშნეთ, დღეს თბილისი პირველად მას პინძლობს საერთაშორისო ინიციატივას სახელწოდებით დავრეკოთ ზარი გენდერული თანასწორობისათვის. როგორც ხედავთ, ღონისძიება ამ წუთებში მიმდინარეობს და აქ შეკერბილი საზოგადოება რამდენიმე საათის განმავლობაში იმსჯელებს გენდერულ საკითხებზე, გენდერული თანასწორობის საკითხებზე. სწორედ ეს არის მიზანი, რომ ხაზი გაესვას ქალთა გაძლიერებას ეკონომიკური ზრდისა და ქვეყნის განვითარების პროცესებში. მე აქვე მოვიშველიებ სტატისტიკური ინფორმაციას, რომლის თანახმადაც 2025 წლისთვის მსოფლიოს მთლიანი შიდა პროდუქტი დაახლოებით 5.3%-ით გაიზრდება იმ შემთხვევაში, თუ კი ქალთა ჩართულობა გაიზრდება და უთანასწორობა 25%-ით მაინც შემცირდება. ღონისძიების დეტალებზე უფრო დეტალურად და ინფორმაციულად ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები. მაქვს პატივი წარვადგინო ჩვენთან პირდაპირ ეთერში საქართველოს სამფონდო ბირჟის გენერალური დირექტორი გიორგი ფარაშიშვილი და სიდას კორპორაციული პასუხისმგებლობის მენეჯერი სალომე ზურაბიშვილი. დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და მას პინძლობთ ამ ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო ღონისძიებას. სალომე, პირველი კითხვით თქვენთან გადმოვალ როგორც ორგანიზატორთან, რამდენად მნიშვნელოვანია ქალთა გაძლიერების პროცესებში მსგავსი ღონისძიებების ჩატარება და გაგრძელდება თუ არა კიდევ წლების განმავლობაში ეს ღონისძიება იმისათვის, რომ ქალები უფრო ძლიერები და უფრო მოტივირებულები და ჩართულები გახდნენ. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი არის აღნიშნული თემის პოპულარიზაციისთვის, ანალოგიური ღონისძიებების ჩატარება, როგორც იცით, დავრეკოთ ზარი გენდერული თანასწორობისთვის წელს პირველად იმართება საქართველოში, თუმცა გლობალური ინიციატივა და უკვე რამოდენიმე წელია 60-ზე მეტ ქვეყანაში ტარდება. საქართველოში ეს ღონისძიება ხელს შეუწყობს ბიზნეს სექტორში ამ თემის უფრო წამოწევას და ბიზნეს სექტორის დაფიქრებას, რომ ქალთა გაძლიერება მართლა მნიშვნელოვანია მათი ზრდისთვის, მათი განვითარებისთვის და ეს რა თქმა უნდა საზოგადოებაში ქალთა გაძლიერებასაც შეუწყობს ხელს. ბატონ გიორგი, კერძო სექტორში ჩართულობა, ქალების გააქტიურება კერძო სექტორში და ბიზნესში რამდენად ეფექტიანია უშუალოდ ბიზნესისთვის? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საერთაშორისო კვლევები ადასტურებს, რომ კომპანიები, სადაც გენდერული თანასწორობა არის კარგად დაცული, განსაკუთრებით მენეჯმენტის დონეზე, სამთავრობო საბჭოში და დირექტორთა საბჭოში ქალბატონები უფრო ფართოდ არიან წარმოდგენილები, ესეთი კომპანიები უკეთეს ფინანსურ შედეგებს აჩვენებენ, ვიდრე კომპანიები, სადაც ამგვარი თანასწორობა არ არის დაცული. ჩვენ საქართველოს საფონდო ბირჟა წარმოადგენთ ადგილს, სადაც წამყვანი ქართული კომპანიები უშვებენ თავიანთ ფასიან ქაღალდებს და ჩვენ ყოველთვის მოვუწოდებთ ამ კომპანიებს, რომ კორპორატული მართლობის სტანდარტების გაუმჯობესებასთან ერთად იზრუნონ თავიანთ უმაღლეს მენეჯმენტ რგოლში გენდერული თანასწორობის უკეთესობა. არიან საფონდო ბირჟაში ჩართული ქალბატონები? დიახ, ჩვენ თვითონ საქართველოს საფონდო ბირჟას ყავს სულ 3
დირექტორი, აქედან ერთ-ერთი უკვე არის ხალბატონი. მადლობა. სალომე, უფრო დეტალურად რა მოგვიყვება კონფერენციის და ღონისძიების დეტალებზე და კონცეფციაზე. ღონისძიების მიზანი, როგორც თქვი, არის ქალთა გაძლიერება და დაწინაურება მაღალ მენეჯერულ პოზიციებზე და აღმასრულებელ პოზიციებზე, განსაკუთრებით სამეთვალყურეო საბჭოებში. ამ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებენ როგორც მთავრობის წარმომადგენლები, ასევე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, აღმასრულებელი დირექტორები, მოწინავე კომპანიები საქართველოში, რომელიც ისაუბრებენ თვითონ რა პრაქტიკა აქვს დანერგილი ქალთა გაძლიერების მიმართულებით, როგორც დასაქმების ადგილას, ასევე თქვა საზოგადოებრივ რა პროექტებს ახორციელებენ ამ მიმართულებით და სახელმწიფო წარმომადგენლები ისაუბრებენ პოლიტიკაზე საქართველოში ქალთა გაძლიერების მიმართულებით, როგორ უწყობს ხელს სახელმწიფო ბიზნესს, რომ გააძლიეროს ქალები სხვადასხვა მიმართულებით. როგორია მოლოდინები და შედეგები ამ ღონისძიების? ჩვენ თვლით, რომ ეს თემა უფრო პოპულარული გახდება ბიზნეს სექტორშიც. ამ მიმართულებით უკვე აქტიურად მუშაობენ გარკვეული ბიზნეს კომპანიები, 20-მდე ბიზნეს კომპანია არის ჩართული ქალთა გაძლიერების სამუშაო ჯგუფში და იმედი გვაქვს, რომ როგორც ბიზნეს უფრო დაინტერესებს ეს მიმართულება, ასევე თქვა სახელმწიფო დონეზეც ამას მოყვება რაღაც ქმედებები და თქვა პოლიტიკის დონეზეც სახელმწიფო შეუწყობს ხელს, რომ ბიზნესმა გააძლიეროს ქალები. იმედია მოყვება ქმედებები. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ერთად. იყო საფონდო ბირჟის გენერალური დირექტორი და სიდას კორპორაციული პასუხისმგებლობის მენეჯერი მეკი მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს თბილისი პირველად მასპინძლობს საერთაშორისო ინიციატივას, რომელიც მხარს უჭერს გენდერული უთანასწორობის აღმოფხვას და ქალთა გაძლიერებას ეკონომიკურ და ქვეყნის განვითარების პროცესებში. იმედია ღონისძიება უშედეგოდ არ ჩაივლის და ყველა ქმედებები იქნება გათვალისწინებული და რეკომენდაციები იქნება მიღებული. ჩვენ ამას აუცილებლად მივადევნებთ თვალს. მარიამ, დიდი მადლობა სტუმრებს. ეს იყო მარიამ ადამია. ქალების როლი კომპანიებში ეფექტიანობის გაზრდაში და ნებისმიერი სასარგებლო მიმართულებით. დღეს არაერთგზის იქნება ჩვენი თემა ქალი ტექნოლოგიებში და საინტერესო ნარატივით, რომელიც უკვე კულისებშია და ემზადება ჩვენთან შესახვედრად რამდენიმე წამში სტუმრების ბლოგში გავიცნოთ. მისმა თანამედროვე ხედვამ და უბრალოებისკენ ლტოლვამ მე-20 საუკუნის მნიშვნელოვანი ფიგურა გახადა. იმისთვის რომ იყო შეუცვლელი, უნდა იყო განსხვავებული. ეს იყო კოკო შანელის ცხოვრებისეული კრედო, რომელმაც იგი მართლაც შეუცვლელ ადამიანად აქცია. მოდაზე თავისი ექსტრაორდინალური გავლენის წყალობით შანელი ერთადერთია ამ სფეროდან, რომელიც ჟურნალ Times-ის მე-20 საუკუნის 100 ყველაზე გავლენიანი ადამიანის სიაში მოხვდა. გაბრიელ ბონჰარ შანელი 1883 წლის 19 აგვისტოს დაიბადა საფრანგეთის ერთ-ერთ ქალაქში, სამიურეში ღარიბ ოჯახში. მისი ბავშვობის შესახებ ბევრი არ არის ცნობილი, ხოლო ის ვიცით, რომ დედა ხშირად ავადმყოფობდა და მალე გარდაიცვალა. ბავშვების აღზრდაზე მამამ უარი თქვა და ამიტომ ბავშვთა სახლში მიაბარეს, სადაც ის გაიზარდა და ისწავლა კერვა. 20 წლის ასაკში კოკო შანელი წამოვიდა ბავშვთა სახლიდან და ტრიკოტაჟის მაღაზიაში ქალაქ მულენში დაიწყო მუშაობა. პარალელურად საღამოობით მღეროდა ერთ-ერთ კაფეში. ხშირად ასრულებდა ერთ სიმღერას, ვის უნახავს კოკო, საიდანაც მოდის მეტსახელი კოკო. 27 წლის შანელმა პარიზში გახსნა თავისი პირველი ქუდების ატელიე წარწერით შანელის მოდები. სწორედ აქედან იწყება ფრანგული ბრენდის შანელის ისტორიაც. ჯერ კიდევ 1971 წელს კოკოს მიერ შექმნილი ინდუსტრიის შემოსავლები წელიწადში $160 მილიონ შეადგენდა. 2017 წელს კომპანია iTechnics-ი Apple-ის ოფიციალური პარტნიორი გახდა Apple-ის ოფიციალურ გარანტიასა და საინტერესო აქციებზე საქართველოში ტექნიკის მაღაზიის ქალი ხელმძღვანელი iTechnics-ის გენერალური მენეჯერი გვანცა მიქუჭაძე ისაუბრებს. მოგესალმებით გვანცა, მესმე მადლობა მოგწონებისთვის. გვანცა სურვილების ჩაფიქრება შეგვიძლია პირდაპირ ეთერში, აუცილებლად აგვიხდება ცხადია უკვე სამომავლოდ. პროფესიით ხართ იურისტი. გვანცა ამ პროფესიით გიმუშავიეთ წლების განმავლობაში სხვადასხვა ორგანიზაციაში. რამდენიმე წელი მუშაობდი. როგორც ვიცი, თუმცა რამდენი ხანია რაც iTechnics-ის გუნდს შეუერთდით? კი ბატონო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები მაყურებელს. ძალიან მიწევს თქვენი გადაცემა და მოხარული ვარ აქ სტუმრობთ. მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ჩვენს კომპანიას, კომპანიაში უკვე 4 წელია, რაც მუშაობ. 2013 წლიდან ვარ კომპანიაში. ჩემი პირველი პროფესია, როგორც უკვე ახსენეთ, გახლავთ იურისტი, ბატონო, იურისტი გახლავთ, მაგრამ მე მოხდა ისე, რომ გადავნაცვლე ბიზნესში და დღეს უკვე, ასე ვთქვათ, ასეთი პროფილით მიწევს მოღვაწეობა, რაც ნამდვილად ძალიან სასიამოვნოა და ძალიან მომწონს. ძალიან ხიბლავთ დარწმუნებულება. კი, ნამდვილად ტექნოლოგიებიც ძალიან ხიბლავს. თუმცა რა არის თქვენთვის მთავარი ღირებულება კომპანიაში, რომელშიც მუშაობთ უკვე 4 წლის განმავლობაში? კი, ბატონო, კომპანიაში, რომელშიც უკვე 4 წელია ვმუშაობ, ნამდვილად კომპანია
კომპანიაში მუშაობის დაწყების დღიდან ჩემთვის მთავარი პრინციპი იყო ის, რომ შემექმნა გუნდი, ძლიერი გუნდი, იმიტომ რომ მარტო მოგეხსენებათ, ასე ვთქვათ, ძალიან იქნებოდა და ფაქტობრივად შეუძლებელი მიმეღწია იმ წარმატებისთვის, რასაც კომპანია iTechnics-მა მიაღწია და ჩემი თავიდან, ასე ვთქვათ, თავდაპირველი პრინციპი იყო შემექმნა გუნდი, ძალიან ღირსეული, ნიჭიერი კადრებით დაკომპლექტებული, რომელთან ერთადაც უკვე ამდენი წელია მოვაწეობთ და გუნდური პრინციპით მუშაობთ და ვაღწევთ შედეგებს. რამდენად ბევრი ქალია დასაქმებული მენეჯერულ პოზიციებზე iTechnics-ში? საკმაოდ ბევრი, საკმაოდ ბევრი მინდა გითხრათ. რატომღაც ასე ხდება, რომ ქალებს განსაკუთრებით მაღალი პასუხისმგებლობის გრძნობა აქვთ გარკვეული საკითხების მიმართ და ისე ხდება, რომ მოკლედ, როდესაც გამოვყავით დადებითი თვისებები? კი, ნამდვილად. განსაკუთრებული პასუხისმგებლობით გამოირჩევიან ქალბატონები, ეს აუცილებლად უნდა. განსა, განვაგრძოთ სიახლეებით 2017 წელს, როგორც უკვე აღვნიშნეთ, კომპანია iTechnics Apple-ის ოფიციალური პარტნიორი გახდა, რაც იმას ნიშნავს, რომ iTechnics-ში ნაყიდ ტექნიკაზე, როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ Apple-ის ოფიციალურ გარანტიით სარგებლობთ. შევაჯამოთ 2017 წლის წარმატება უკვე 2018-ის დასაწყისში. 2017 წელი საკმაოდ ნაყოფიერი და წარმატებული იყო ჩვენი კომპანიისთვის. კომპანია iTechnics-მა, როგორც უკვე ვახსენეთ, მიიღო Apple-ის ავტორიზებული რესელერის სტატუსი, ის გახდა Apple-ის ავტორიზებული და ოფიციალური პარტნიორი. ეს ჩვენთვის ნამდვილად ძალიან საამაყოა და მით უმეტეს მაშინ, როდესაც ჩვენ ვართ პირველები ამ პროფილით Apple-ის მიმართულებით, რომლებმაც პირველებმა მიიღეთ ეს სტატუსი და პირველები გავხდით Apple-ის ოფიციალური პარტნიორები. ეს რა თქმა უნდა მომხმარებლისთვის ძალიან ასე ვთქვათ კომფორტია, კი და ისინი ბენეფიტებით ისარგებლებენ ისეთით როგორიც არის, მაგალითად საერთაშორისო გარანტია თუ აქამდე შეეძლო მომხმარებელს რომ საერთაშორისო გარანტია მიიღოს საზღვარგარეთ, ახლა უკვე შეუძლიათ საქართველოში ისარგებლოთ, ადგილზე ისარგებლონ ასეთი გარანტიით და რაც მთავარია, რაც აუცილებლად უნდა აღინიშნოს და ხაზი გაესვას, რომ ჩვენი კომპანიის მიმართ არსებობს ძალიან მაღალი ხარისხის ნდობა მომხმარებლების მთელი 6 წლიანი ფაქტურად საქმიანობის განმავლობაში iTechnics-მა მოახერხა 8000-ობით ლოიალური მომხმარებელი ყავს ჩვენ და ისინი ენდობიან ნამდვილად iTechnics. ყოველთვის იყო ჩვენი ასე ვთქვათ მთავარი მიზანი ის, რომ მომხმარებელი ყოფილიყო კმაყოფილი, მას ასე ვთქვათ გარსაგარანტიო პირობა იქნებოდა თუ სხვა ნებისმიერი მომსახურება. ეს მომსახურებაც დაისახება ნამდვილად. კეთილ განწყობაზე და ღიმილიან შეხვედრაზე. ეს არის აუცილებლად ეს ნამდვილად დაგხვდებათ iTechnics-ში, ძალიან კეთილ განწყობილი გუნდი. აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენთან ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს call center 10-დან 10 საათამდე. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ შეკითხვაზე, რაც კი გექნებათ კომპანიასთან Apple-ის ტექნიკასთან დაკავშირებით, დარეკოთ iTechnics-ის call center-ში და ჩვენი კვალიფიციური თანამშრომლები გიპასუხებენ თქვენს ნებისმიერ ასე ვთქვათ შეკითხვას. მივიღებთ ამ მომწურავ ინფორმაციას ცხადია. განსა გვიახლოვდება 8 მარტი შეუძლებელი არ გავამახვილოთ ყურადღება აქციებზე, რომელსაც ქალებს თავაზობთ და არა მხოლოდ ქალებს, ალბათ კაცებსაც იმისთვის რომ ქალები გაახაროთ. რა თქმა უნდა. როგორც ყოველთვის ამჯერადაც 8 მარტისთვის ჩვენ განსაკუთრებულ ასე ვთქვათ აქციებს და ფასდაკლებებს გეგმავთ. მივცემთ მამაკაცებს საშუალებას რომ გაახარონ ქალბატონები და დამეთანხმებით ყოველთვის სასურველი ასე ვთქვათ Apple-ის ტექნიკა, iPhone-ი იქნება თუ ნებისმიერი სხვა შეიძინონ და გაახარონ ასეამონ თავისი ქალბატონები. ჩვენთან იქნება iPhone 10-ზე, iPhone 8-ზე, iPhone 7-ზე განსაკუთრებული ექსკლუზიური ფასები. ამასთანავე ყველა მომხმარებელი ვინ შეიძენს ტექნიკას აუცილებლად მიიღებს საჩუქარს. იქნება გარკვეული ასე ვთქვათ კი ბატონო საჩუქრები და ასევე кейსის შეძენის შემთხვევაში ასე ვთქვათ შეუძლია მეორე кейსი მიიღოს საჩუქრად. განსა რამდენი პროცენტიანი ფასდაკლება იქნება და ყველა პროდუქციაზე იქნება თუ არა ფასდაკლებები 8 მარტს? ფასდაკლებები როგორც ესეთი პროცენტულად არა, უფრო ფიქსირებულად იქნება ფასდაკლებები და საკმაოდ კარგი ასე ვთქვათ შეღავათები იქნება 8 მარტი გვიხარია ყველას. რაზეც კი ბატონო iPhone 10-ზე, 8-ზე და 7-ზე ძალიან. თავად რომელი საჩუქარი გახარებთ ყველაზე მეტად თქვენს? არა მხოლოდ ტექნიკას გულისხმობ. კი ბატონო. მე ძალიან მიყვარს, როდესაც ჩემი მეუღლე ყვავილებს მჩუქნის. გიყვართ ყვავილები. გამორჩეული სერვისები, რომელსაც კომპანიას თავაზობს თავის მომხმარებელს, არა მხოლოდ 8 მარტს, განსა. რა არის თქვენი განსაკუთრებული ნიშა iTechnics-ში? აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც მომხმარებელი იძებს ტექნიკას, ამით არ სრულდება, ასე ვთქვათ, პროცესი, მხოლოდ იწყება ამ დროს მომხმარებელთან ურთიერთობა და ის რომ iTechnics-ში არის, როგორც ტექნიკური, ასევე პროგრამული მომსახურება, ძალიან მაღალი ხარისხის, ჩვენთან უკვე წლებია მუშაობენ ძალიან მაღალკვალიფიციური თანამშრომლები, როგორც პროგრამული, ასევე ტექნიკური მიმართულებით და ნებისმიერი საკითხი, რაც კი დადგება, ასე ვთქვათ, თვის წესრიგში მომხმარებელს დაუდგება
შეუძლია დაგვიკავშირდეს და ჩვენი ასე ვთქვათ, როდესაც არასეთი არაჩვეულებრივი გუნდი დაგხვდება, ასეთი არაჩვეულებრივი განწყობით დაურით, რომელსაც თქვენ ატარებთ და ეს ცხადია, როდესაც მენეჯერულ პოზიციაზე მყოფი ადამიანი სწორედ დაურას ასხივებს, გუნდიც ასევე არის დატვირთული დადებითი ენერგეტიკით და გადაეცემა ეს მომხმარებელს. ეს არის მთავარი პრიორიტეტი სამომავლო გეგმები კომპანიაში და კომპანიის გარეთ. აპირებთ თუ არა დაუბრუნდეთ ისევ იურისპრუდენციას თუ იმდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ამ პოზიციაზე, რომ ჯერჯერობით არ ფიქრობთ. არა, ნამდვილად ძალიან კომფორტულად და ძალიან კარგად გრძნობ თავს და გარდა ამისა, ჩემი პროფესია ძალიან მეხმარება იმაში, რომ კომპანიის ასე ვთქვათ მართლა მოხდეს წარმატებით, ის რომ ყოველთვის ვარ ორიენტირებული დეტალებზე და ყოველთვის ასე ვთქვათ ძალიან ბევრი განხილვის და ესეთი არგუმენტების მოსმენის შედეგად ვიღებ გადაწყვეტილებებს, ეს ალბათ ძალიან ეხმარება კომპანიასაც და მეც თავადაც რომ მივახციოთ წარმატებას და ვიყოთ წარმატებულები, ასე რომ ამ ეტაპზე ძალიან მომწონს. და აი ტექნიკის სამომავლო გეგმებიც არის ძალიან აი ტექნიკის სამომავლო გეგმებიც რა თქმა უნდა აქტიურია. ჩვენ არ მოყოფილდებით არასდროს მიღწეულით, ის რომ გავხდით ავტორიზებული პარტნიორები, ეს ჯერ კიდევ არაფერია. საწყისია წარმატების. დიახ, აუცილებლად გეგმავთ გაფართოებას, გეგმავთ და ვმუშაობთ ახალ აპლიკაციაზე, რომელიც ისევ და ისევ მომხმარებელზე, ასე ვთქვათ, იქნება გათვლილი და მის კომფორტზე, იმისთვის რომ მან მარტივად დაამყაროს კომპანიასთან კომუნიკაცია და მთელი რიგი სიახლეები იგეგმება, რაზეც აუცილებლად ჩვენს მომხმარებელს ვეტყვით და ჩვენთან კომუნიკაციაც აქტიური გექნებათ, დარწმუნებული ვარ, თუ კომფორტულად იგრძენით თავი, არაერთხელ გავაჟღერებთ სხვა ტექნოლოგიურ სიახლეებს ერთად. მახარებს ქალი მენეჯერი სწორედ ასეთი ძლიერი ენერგეტიკით, რომელიც უკვე აღნიშნე, კვანცამი ქუჭაძე, აი ტექნიკის გენერალური მენეჯერი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მას მობრძანებისთვის და საინტერესო ნარატივისთვის. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად უბრუნდებით და მორიგ აქტუალურ თემებზე ყურადღების გასამახვილებლად დაგვეთით. განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. ქალების ნარატივის არეალში ლიტვის იუსტიციის მინისტრი მილდა ვანიუტე კორუფციაში ბრალდებების გამო თანამდებობიდან გადადგა. ამის შესახებ მან ქვეყნის პრემიერ-მინისტრთან საულიუს სკვერნიალისთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. იუსტიციის სამინისტროს აუდიტის თანამშრომლებმა საჯაროდ განაცხადეს, რომ უწყების ხელმძღვანელობა მათ საპატიმრო დაწესებულებების დეპარტამენტში ფინანსური კონტროლის ჩატარებაში უშლის ხელს. ლიტვის პრეზიდენტმა დალია გრიბაუსკაიტემ კი განაცხადა, რომ ვანიუტე სამინისტროში არსებულ სიტუაციას ვერ აკონტროლებს, თუმცა მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურის ინფორმაციით საპატიმრო დაწესებულებების დეპარტამენტში შესაძლო კორუფციასთან ვანიუტეს კავშირების შესახებ მათ ინფორმაცია არ აქვთ. სექსიზმი პირველად გახდა სასჯელის გამოტანის მიზეზი ბელგიაში. ბრიუსელის სააპელაციო სასამართლომ ახალგაზრდა მამაკაცს, რომელმაც ქალ პოლიციელს გენდერული ნიშნით შეურაცხყოფა მიაყენა, 3000 евро ჯარიმა დააკისრა. როგორც სასამართლოში განმარტავენ, ასეთი განაჩენის გამოტანა პირველად მოხდა. ბელგიაში კანონი სექსიზმის დაუშვებლობის შესახებ ძალაში 4 წლის წინ შევიდა. ის ითვალისწინებს ჯარიმის 500 ევროს სოდონობით. ჯარიმის ოდენობა გაიზარდა, რადგან დამნაშავემ ჩაიდინა დანაშაულის საჯარო ადგილას და პოლიციელის წინააღმდეგ, რომელიც თავის მოვალეობას ასრულებდა. პოლიციელმა სთხოვა ახალგაზრდას წარმოედგინა პირადობა, სხვა შორის შემდეგ უკმაყოფილო მამკაცმა პოლიციელს შესთავაზა ქალისთვის უფრო შესაფერისი სამუშაო ენახა. ჯარიმის გადაუხდელობის შემთხვევაში ახალგაზრდას ერთი თვით პატიმრობა ემუქრება. ჩვენ ამ თემას შევეხებით უკვე სტუმართან ერთად აუცილებლად მისი აზრი მაინტერესებს ამ თემასთან დაკავშირებით. ამასობაში თურქეთში 2018 წლის თებერვალში 47 ქალი მოკლეს. ამ ინფორმაციას არასამთავრობო ორგანიზაცია We Will Stop Femicides პლატფორმა ქვეყნებს, რომელიც თურქეთში ქალთა უფლებებს იცავს. ამავე ორგანიზაციის მონაცემებით იანვარში თურქეთში 28 ქალი მოკლეს. უფლებადამცველების ანგარიშის მიხედვით თებერვალში 47 მოკლული ქალიდან 21 სახლში, 7 ქუჩაში, 3 მანქანაში, 2 კი სამსახურშია მოკლული. ამასთან მსხვერპლთა 26% საკუთარმა მეუღლეებმა მოკლეს. უფლებადამცველი ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ თურქეთში ფემიციდის მაღალ დონესთან ერთად ხშირია ბავშვებზე სექსუალური ძალადობის შემთხვევებიც. ანგარიში მოყვანილი მონაცემების თანახმად 2017 წელს თურქეთში 409 ქალი მოკლეს, 387 ბავშვი კი სექსუალური ძალადობის მსხვერპლი გახდა. ჩვენ ამ თემას არაერთხელ დაუბრუნდებით ქალების ნარატივში. გაეროს კეთილი ნების ელჩმა ანჯელინა ჯოლიმ სექსუალური ძალადობის შესახებ რამდენიმე ათეული საჩივარი მიიღო. ორგანიზაციის კომისარმა დევნილების საკითხში აზიაში, აფრიკასა და ახლო აღმოსავლეთში მდებარე პუნქტებიდან საჩივრები მიიღო სექსუალური ძალადობის შესახებ. აღნიშნული პუნქტები კი სწორედ
ბრძოლის პასუხისმგებლობაში შედის. საჩურების ნაწილი დაზარალებულ არასრულწლოვანებს შეეხება, უახლოეს მომავალში იგეგმება სხდომის გამართვა, სადაც მომხდარი დეტალურად იქნება განხილული. The Guardian-ის ინფორმაციით, ფრენსის მაკდორმანდს, რომელმაც 5 მარტს გამართულ ამერიკის კინოაკადემიის დაჯილდოებაზე ოსკარი ქალის მთავარი როლის საუკეთესო შესრულებისთვის მისცეს, ჯილდო ცერემონიის შემდეგ გამართულ ღონისძიებაზე მოიპარეს. ქურდი ტერი ბრაიანტი გახლავთ და ის ლოს-ანჯელესის პოლიციამ დააკავა. ჯერჯერობით უცნობია თუ როგორ მოხდა ცერემონიალს 57 წლის კაცი, რომელმაც ვიდეო სოციალური ქსელით გაავრცელა და განაცხადა, რომ ჯილდო საუკეთესო მუსიკისთვის მიიღო და მას ქანდაკება ხელში უჭირავს ამასობაში. მნახველებს მოუწოდებს, რომ დამსახურებული ტიტულის მიღება მიულოცონ. სავარაუდოდ მან მოსაწვევი გააყალბა, გავრცელებული ინფორმაციით ის $20,000 გირაოს სანაცვლოდ უკვე გაათავისუფლეს კიდეც. და პარიზის მოდის კვირაული შანელის მოდის სახლის ჩვენებით სრულდება. ინფორმაცია სააგენტო როიტერი ავრცელებს, სწორედ კვირაულის ბოლო დღეს წარმოადგინა მოდის სახლის შემოქმედებითმა ხელმძღვანელმა კარლ ლაგერფილდმა 2018 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექცია. შოუს მოწყობის ოსტატი ასე შეაფასეს მოდის კრიტიკოსებმა დეფილე და შოუს კონცეფცია. შანელმა დღევანდელი ჩვენებით შემოდგომის კონცეფცია გააცოცხლა. პოდიუმი ყვითელი ფოთლებით იყო მორთული, თითოეულ ფოთოლზე შანელის ლოგო იყო დატანილი. ლაგერფილდი უკვე 40 წელია შანელს ხელმძღვანელობს და ის ერთადერთი დიზაინერია მსოფლიოში, რომელსაც ბრენდთან კონტრაქტი სიცოცხლის ბოლომდე აქვს გაფორმებული. მორიგი საინტერესო და აქტუალური თემა. საქართველოში 7-დან 1 ქალს ოჯახში ძალადობა, 5-დან 1 ქალს კი სექსუალური შევიწროება გამოუცდია. ამის შესახებ გაეროს ქალთა ორგანიზაციის, საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის და ევროკავშირის ერთობლივად ჩატარებულ კვლევაშია ნათქვამი. კვლევის ძირითადი მიგნებების შესახებ თათია ჩაფიჩაძე ისაუბრებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, კიდევ რას ამბობს კვლევა? 2017 წელს ჩატარებული კვლევის შედეგები გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ კვლავ შემაშფოთებელია, როგორც უკვე აღნიშნეს, საქართველოში 7-დან 1 ქალს გამოუცდია ფიზიკური, სექსუალური ან ემოციური ძალადობა მეუღლის პარტნიორის მხრიდან, ქალების 9%-ს გამოუცდია სექსუალური ძალადობა, ბავშვობაში 20% კი გამხდარა სექსუალური შევიწროების მსხვერპლი. ყველაზე საგანგაშო კი ალბათ მაინც ის დამოკიდებულებაა, რომელიც თემის გარშემო საზოგადოებაში არსებობს. კვლევა ამბობს, რომ ქალთა მიმართ ძალადობა დიდწილად კვლავ მისაღები არა მარტო კაცებისთვის, არამედ თავად ქალებისთვისაც. ქალების 22%-ს და კაცების 31%-ს მიაჩნია, რომ ცოლისცემა გარკვეულ გარემოებებში გამართლებულია. უფრო მეტიც ქალების 23% და კაცების 42% მიიჩნევს, რომ ცოლი ქმარს მაშინაც კი უნდა დაემორჩილოს, თუ კი ის მას არ ეთანხმება. საქართველოში დღემდე ქალების 66% და კაცების 78% ეთანხმება მოსაზრებას, რომ ქალის ყველაზე მნიშვნელოვანი როლი სახლის საქმეების მოწესრიგებაა. კვლევის ერთ-ერთი მძიმე ნაწილი ეხება ძალადობას ორსულობის პერიოდში. იმ ქალების 2%-მა, რომელიც ოდესმე ყოფილა ორსულად, განაცხადა, რომ განუცდია ფიზიკური ძალადობა მინიმუმ 1 ორსულობის დროს. საქართველოს მასშტაბით კი ეს მაჩვენებელი დაახლოებით 15,000 ქალს უდრის. დოკუმენტის მიხედვით მათგან 37%-მა განაცხადა, რომ ორსულობის დროს მუცელში ჩაარტყეს მუშტიან წიხლი. იმ ქალების 64%, რომელმაც ორსულობის დროს ცემის შესახებ განაცხადა, ამბობს, რომ ცემა იყო ძალადობის მიმდინარე ციკლის ნაწილი, რომელსაც ერთი და იგივე პირი ახორციელებდა. უფრო მეტიც 6%-მა განაცხადა, რომ ძალადობა ორსულობის დროს გამწვავდა კიდეც. კვლევა გარკვეულ პოზიტიურ ტენდენციებსაც გვიჩვენებს, სულ უარყოფითზე რომ არ ვისაუბროთ. ქალების 33% მიიჩნევს, რომ მეუღლის პარტნიორის მხრიდან ძალადობა საშინაო საქმეა და მასში სხვები არ უნდა ჩაერიონ. ეს საგრძნობლად განსხვავდება 2009 წლის მონაცემებისგან, როცა ამ მოსაზრებას ქალთა 78% ეთანხმებოდა. მნიშვნელოვნად გაიზარდა იმ ქალების პროცენტული რაოდენობაც, რომლებმაც მეუღლის პარტნიორის მხრიდან ძალადობის შემთხვევების შესახებ პოლიციას შეატყობინეს. 2017 წელს ძალადობის შესახებ პოლიციას ქალთა 18%-მა აცნობა, 2009 წელს კი ეს მონაცემები 1,5%-ის ფარგლებში იყო. ეროვნული კვლევის პროცესი 2017 წელს მიმდინარეობდა და იგი რაოდენობრივ და ხარისხობრივ მეთოდოლოგიებს აერთიანებდა. მთელი ქვეყნის მასშტაბით სულ 1564 წლის 6600 ქალი და ასევე 1564 წლის 1601 კაცი გამოიკითხა. ხარისხობრივი კვლევა კი 47 შეხვედრას მოიცავდა. კვლევა საქართველოში გაეროს ქალთა ორგანიზაციისა და საქსტატის ერთობლივი ძალისხმევისა და ევროკავშირის მხარდაჭერით პროექტის ფარგლებში ერთად დავწლიოთ ქალთა მიმართ ძალადობა ჩატარდა. მადლობა თათია ამომწურავი ინფორმაციისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი თემისთვის, რომელიც ქალების ნარატივში განვიხილეთ. გელით კვლავ ცხადია, ეს იყო თათია ჩაფიჩაძე. 2017 წელს ჩატარებული კვლევის შედეგების მოსმენის შემდეგ სტუმრების ბლოგში მორიგი საინტერესო რესპონდენტის შესახვედრად ვემზადებით. დაგველოდეთ.
70 წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული. დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება. თავარი პროფესიონალიზმია და ეს სქესზე არ არის დამოკიდებული ის, რომ ქალი ვარ მოვალეობის შესრულებაში მხოლოდ მეხმარება. ეს სიტყვები ჩვენ დღევანდელ რესპონდენტს ეკუთვნის საინტერესო პროფესიული არჩევანი ქალისთვის გზა ხალხის დახმარებამდე და სიამაყის შეგრძნება თითოეული კეთილის საქმის აღსრულების შემდეგ. როგორია ქალი პოლიციელის ნარატივი მაია ფელიშვილი ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის უბნის ინსპექტორ გამომძიებელი სტუმრად 4 შაბათის გადაცემაში. მოგესალმები მაიკო. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გაკვირდებით, თქვენს მიღწევებს ვაკვირდებით და ძალიან მახარებს თქვენი ნებისმიერი ნაბიჯი, ძლიერი ქალის ნამდვილი მაგალითი ხართ. მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და არაერთი ფაქტი მიდასტურებს ამას, რომელიც მე თქვენ შესახებ ვიცი. მახარებს ის, რომ ქალების ნარატივში გაერთიანდით დღეს და მიმოდი მოქვს, რომ ძალიან ხშირად იქნებით ასევე ჩვენი სტუმარი. მუსიკის პედაგოგობიდან პოლიციაში, მაიკო, როგორი იყო ხელოვანის ტრანსფორმირება უკვე საზოგადოების უსაფრთხოებაში? ადამიანი როდესაც იბადება და იძენს რაღაც გარკვეულ უნარ-ჩვევებს, შემდეგ ირჩევს პროფესიას, სრულიად შესაძლებელია, რომ ეს პროფესია, რა თქმა უნდა, არ იყოს ის, რაც მას ჭირდა, მისი მოწოდება იყო და ვერ იპოვოს თავის საწყის ეტაპზევე. და ამისი განცდა სულ მქონდა მუსიკის მასწავლებლობის პერიოდშიც და მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ წარმოდგენა არ მქონდა არც გენდერულ თანასწორობაზე სიტყვაც კი არ გამეგონა და არც უფლებებზე და ასე შემდეგ არც იყო ეს საზოგადოებაში აქტუალური. ჩემს მოსწავლეებს, რომლებიც ჩემთან დადიოდნენ მუსიკალურ სტუდიაში და ვასწავლით მუსიკას, ამ გოგონებს ვასწავლითი ისეთ უნარ-ჩვევებს, რაც მასწავლებელს, მუსიკის მასწავლებელს საერთოდ არ უნდა ესწავლებინა მათთვის. სოლფეჯიო რომ ყოფილიყო უფრო საინტერესო, ხედავდი აი ამ გამოსავალს, რომ ისინი დამეინტერესებინა პიროვნული თვისებების განვითარებით. და ვსწავლობდით ხოლმე, ვკითხულობდით თქვა ჩაცმაზე, რაღაც საინტერესო ქალებზე, საუბრობდით ხოლმე და სხვადასხვა საინტერესო თემებზე ვცდილობდი ამ გოგონებთან ველაპარაკა, რომ მეტი ინტერესი ქონოდათ. შემდეგ უკვე როდესაც გამოჩნდა საშუალება პოლიციის აკადემიაში მესწავლა, მივხვდი, რომ სწორედ იქ უნდა მდგარიყავი, იმიტომ რომ იმ ხნის მანძილზე, რაც მანამდე ვიცხოვრე, სულ მეუბნეოდნენ, რა შენი საქმეა? რატო ერევი აი ამაში? შენ ხო ამაზე ვალდებულება არ აქვს. და ეს განცდა, რომ ყოფილიყო ჩემი საქმე, ის რომ სხვა ადამიანებს დავხმარებოდი, იყო ძირითადი მამოტივირებელი, რომ მუსიკის მასწავლებლიდან გამხდარიყავი პოლიციაში. და უკვე 10 წელია ძალიან დიდი ზედმიწევნით შეიძლება ითქვას და დიდი შედეგით ემსახურები საქართველოს მოსახლეობას. რა განსაკუთრებული უნარების გამომუშავება დაგჭირდათ ახალი პოზიციისთვის? თქვენ თქვით, რომ მუსიკის პედაგოგობის პერიოდში მუშაობდით მოსწავლების უნარებზე. თუმცა თქვენ თავად რა უნარების გამომუშავება დაგჭირდათ უკვე ძლიერი ქალის პოზიციაზე მუშაობის დროს, მაშინ როდესაც სხვისი სიცოცხლეა თქვენზე დამოკიდებული, მაშინ როდესაც სხვისი გადარჩენაა თქვენზე დამოკიდებული და ძლიერი ქალის მაგალითს უნდა აძლევდეთ სხვა ქალებს და არა მხოლოდ ქალებს. საერთოდ ძალიან რთულია ჩვენ საზოგადოებაში რაიმე აკეთო დამოუკიდებლად მხარდაჭერის გარეშე და ჩემ შემთხვევაში მე არ მქონდა იურიდიული განათლება და პირდაპირ მივედი პოლიციის აკადემიაში, ძალიან დიდი როლი ითამაშა პოლიციის აკადემიამ. იქ იყვნენ ლექტორები, რომლებიც მაქსიმალურად ცდილობდნენ უნარ-ჩვევების სრულად შეგვეცინა, რომ შემდეგ ქუჩაში გასულებს არ გქონოდა არანაირი დისკომფორტი და რაიმეს არ ცოდნის წინაშე არ დამდგარიყავით. და სწორედ პოლიციის აკადემია
აკადემიაში მიღებული განათლება დამეხმარა იმაში, რომ თავიდან დამეწყო მუშაობა სწორხაზოვნად, ასე ვთქვათ, და არ შემშინებოდა იმის რა გადაწყვეტილებაც მივიღე. ძალიან რთული იყო თავიდან, რომ არ მქონოდა ის უნარები, რაც პოლიციის აკადემიაში მივიღე, ის იყო ფიზიკური მომზადება, იარაღთან ურთიერთობა, იყო საკანონმდებლო ბაზა ძირითადი, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი და სულ იქიდან მოყოლებული სისტემატურად ცდილობს შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომ აქტიურად გადაამზადოს პოლიციელები და ყოველ მომდევნო ეტაპზე საკანონმდებლო ცვლილება იქნება ეს თუ სხვა სიახლე რაღაც შემოსული, ვთქვათ, საზოგადოებისთვის მეტი დახმარების გაწევა რო შევძლოთ, სისტემატურად გავდივართ ტრენინგებს, სხვადასხვა სემინარებს, ვესწრებით სწავლებს. ნამდვილად ასეა, სისტემატურად მონაწილეობთ ასევე გაეროს ერთობლივი პროგრამის ფარგლებში, ასევე გენდერული თანასწორობის შესახებ მდგრადი განვითარების მეხუთე მიზნის მსვლელობაზე მინდა აუცილებლად გკითხოთ. ძალადობის აღმოფხვის როგორი ვითარება გვაქვს? თქვენ აკვირდებით ამ მოვლენებს ყოველდღიურად, სწორედ ამ მიმართულებით, ქალებითა ძალადობა, ასევე ბავშვების თემა. თქვენი რა ვითარება გვაქვს, რამდენად არის უკვე ცვლილება პოზიტივის მიმართულებით, თუმცა ახლახანს განვიხილეთ ჩვენ სხვათა შორის. ორი დღის განმავლობაში ვსაუბრობთ უკვე სტატისტიკაზე, რომელიც ქალებს ძალადობას უკავშირდება. ჯერ კიდევ მაინც საგანგაშო ვითარებაა, თქვენც მოისმინეთ, ახლახანს გქონდა ჩართვა. როგორია მომართვიანობა, რამდენად გახსნილად უკავშირდებიან ქალები უკვე პოლიციელებს და ყვებიან თავისი პრობლემის შესახებ? თქვენ ამის უშუალო მონაწილე ხართ. მართალია, აი სრულიად უშუალოდ მონაწილეობდი ამ პროცესებში, იმიტომ რომ აი ამ 10 წლის ბოლო 10 წლის განმავლობაში, სწორედ 10-12 წლის განმავლობაში ხდებოდა ამ საკითხების წამოწევა საზოგადოებაში. შესაბამისად, მიმართვიანობაც აი ჩემს თვალწინ იზრდებოდა კონკრეტულად იმ რეგიონში, სადაც მუშაობ, ეს არის ქვემო ქართლი და არის ძალიან მრავალეროვანი და მრავალენოვანი დასახლებები, ეთნიკური ჯგუფებით მჭიდროდ დასახლებული რეგიონია და შესაბამისად რთული იყო აქ მუშაობა, იმიტომ რომ სხვადასხვა კულტურულ ფასეულობებს ვაწყდებოდით და შესაბამისად რთულია ადამიანი დააჯერო იმაში, რომ შენ მოგმართოს, მის ჯერ პირველ რიგში უნდა დააჯერო იმაში, რომ მისი უფლება იყოს დაცული, რომ მე შეხარ მზად. ეს მთავარი პრობლემა, რა თქმა უნდა, ინფორმაციის მიწოდება. კანონში ეწერა, ვთქვათ 2006 წელს შეიქმნა კანონი და ეწერა, რომ ხალი უნდა იყოს დაცული და ვთქვათ შემაკავებელი ორდერით შესაძლებელია მოძალადებას ჩამოვაშოროთ, მაგრამ ამაში რომ დაარწმუნა მოსახლეობა იყო საკმაოდ რთული. შინაგან საქმეთა სამინისტროს ქონდა კამპანიები, სწორედ ინფორმაციის ამაღლების თვალსაზრისით მუშაობდა ეს კამპანიები, არაერთი, აქაც ვიღებდი მონაწილეობას და მოსახლეობასთან შეხვედრებს ვატარებდით, ასევე უბნის ინსპექტორის ინსტიტუტს ქონდა ესეთი მიმართვიანობის ესეთი ფორმა, ბუკლეტები ქონდა, რომელსაც ვარიგებდით, სადაც იყო ჩამოწერილი ვთქვათ ცნობიერების ამაღლებაზე ვმუშაობდით. და რა თქმა უნდა, იყო ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც შენთან მოდის ადამიანი დაიმსახურო ნდობა, რომ ეს ადამიანი გაგეხსნა საკმაოდ ძალიან რთულია, როდესაც მსხვერპლს უნდა დაეხმარო და ხშირ შემთხვევაში ისინი უბრალოდ ჩაკეტილები არიან. დღეს რა ვითარება ამ კუთხით რეგიონში? როდესაც სტატისტიკურ მაჩვენებლებს აქვეყნებენ ხოლმე, შეიძლება აქ საზოგადოების დიდი ნაწილისთვის იყოს შემაშფოთებელი, მე ვარ კმაყოფილი, იმიტომ რომ ეს არის ძირითადი მაჩვენებელი იმის თუ როგორ კარგად მე აღიქვა საზოგადოებამ ყველაფერი, გამოიწვია პოლიციის ნდობა იმან, რაც მივაწოდეთ, თქვა, რასაც აკეთებს თქვა პოლიცია და მომართვიანობა იზრდება. მომართვიანობა ცნობიერების ამაღლების შედეგია, რა თქმა უნდა. პირადად თქვენი გამოცდილებით, რამდენად ხშირად ხდებათ ოჯახური ძალადობა საქმის მსვლელობისას ახლა უკვე 10 წლის შემდეგ. ჩვენ შევაჯამეთ 10 წელი თქვენი სამუშაო ლოკაციისა, რომელიც სწორედ ახლა მოიცავდა იმ ყველა აქტივობას, რომელზეც ახლა საუბრობდით, ცნობიერების ამაღლების მიუხედავად თუ ხდება კვლავ ხშირად ასეთი პრობლემები. მომართვიანობა გაიზარდა, თუმცა პრობლემა თუ შემცირდა, ეს არის საინტერესო რეგიონში. ანუ ოჯახში ძალადობის თემა, საერთოდ ჯამში ოჯახში ძალადობა. ეს არის რაღაც დაუსრულებელი პროცესი, იმიტომ რომ ადამიანები უნდა იყვნენ მზად იმისთვის, რომ საკუთარი თავი დაიცვან. ამისთვის ეს არ არის ადვილი და ამაზე ჩვენ პრეტენზია არ გვაქვს, რომ თითოეულ ადამიანს გადავამზადებთ იმისთვის, რომ ის თავს დაიცავს. მთავარი არის, რომ ოჯახში ძალადობის შემთხვევაში მოგმართოს. ეხლა რო შევადაროთ, როგორ შეიცვალა სიტუაცია. ოჯახში ძალადობის დროს მოგმართავდნენ იმ შემთხვევაში, ან თვითონ ან ოჯახის წევრები, ან საავადმყოფო, როდესაც ნაცემი ქალი მიყავდა, თან უკიდურესი სიტუაცია იყო. და ეხლა მოგმართავენ ისეთ შემთხვევაში, რეკავენ პოლიციაში და ითხოვენ პოლიციის დახმარებას, ისეთ შემთხვევებში, როდესაც უკვე ქონებრივი დავა აქვს და აქ ვერ თანხმდებიან. ეს ძალიან სასიამოვნო პროცესია ამ ყველაფერს, როდესაც უყურებ და დიდი სხვაობა და ძალიან დიდი სხვაობა. მაიკო, აწყდებით თუ არა, აგერ უკვე 2018 წელს გამონათქვამებს ქალს რა უნდა პოლიციაში, ქალი უნდა იყოს
სამზარეულოში ახლახანს მქონდა უცხოეთის სიახლეებში მოусმინეთ. ალბათ დამნაშავემ როგორ მიმართა ქალ პოლიციელს, შენ რა გინდა ამ პოზიციაზე? ხდებათ ასეთი გამონათქვამები ახლა? კი, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით და ალბათ ძალიან დიდი ხანი კიდე, იმიტომ რომ აქ თაობების სვლაზე გვაქვს საუბარი და არა იმაზე ვთქვათ ადამიანებს დავაჯეროთ, რომ ეს კანონი არსებობს შენ დასაცავად და მოგმართ. ეს ერთი ძალიან ლოკალური წლებში შეიძლება ჩაეტიოს, თუმცა თაობები უნდა შეიცვალოს იმისთვის, რომ ადამიანს შეეცვალოს სტერეოტიპები, ხედვა და ასე აღარ მიმართონ ქალებს. ამისთვის პირველ რიგში ძლიერი ქალები გვჭირდება. ფიზიკურ მომზადებას რამდენად ხშირად გატიხართ? ნორმატივების ჩაბარებისთვის. დიახ, ფიზიკური ნორმატივები წელიწადში ორჯერ ვარდება ხანდახან და იმის მიხედვით ასაკობრივი მოთხოვნებია, რა თქმა უნდა, და ფიზიკური მომზადებისთვის ფაქტიურად ჩვენი სამუშაო რეჟიმიც ამ პროცესშია სულ არ გვაძლევს მოდუნების საშუალებას და მნიშვნელოვანია შენთვისაც ფიზიკური მომზადება, იმიტომ რომ თუ არ ხარ მზად ფიზიკურად იმისთვის რომ იმუშაო და ეს ჩვენი რეჟიმი არანორმირებული გრაფიკსაც მოიცავს, შესაძლებელია იყოს ისეთი საქმეები, სადაც პოლიციელები რამდენიმე დღის განმავლობაში შესაძლებელი იყვნენ თქვათ სამსახურში, აქ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ფიზიკურად იყვნენ ამისთვის მზად და ეს მათ ინტერესებში შედის. სამზარეულოში ფუსფუსს როდის ახერხებთ და რა არის ის საყვარელი კერძი, რომელსაც სიამოვნებით ამზადებთ? ვერ ვიტრაბახებ რომ რაიმე კონკრეტული მიღწევები მაქვს სამზარეულოში, ჩვეულებრივი ყოველდღიურობაში რაც გვჭირდება და ერთი აი აქედან გამომდინარე რომ არ მაქვს თქვათ დრო იმისთვის რომ დავდგე და რაღაც კონკრეტული რაღაცები ექსპერიმენტები არა, უფრო ტრადიციული კერძები რომ ვაკეთო, უფრო ხშირად ზუსტად ეს მიწევს ხოლმე რომ სახში როდესაც შედიხარ ან რაღაცას გაიყოლებ, ან რაღაცა უკვე გაქვს და გამოდის რაღაც ახალი კერძი. მაიკლასაც ვერ ვიმახსოვრე. დაგვიტოვეთ ფრაზა, რომლითაც თავს აძლიერებთ დაუძღვრების პერიოდში. მე მაინტერესებს სწორედ თქვენი ძლიერი ქალის ფრაზა, როდის და როგორ ამხნევებთ საკუთარ თავს? იცით როგორი ამ ყველაფრის მიმართ ესეთი ხედვა მაქვს, უსმინე შენს გულს. აი ყველა ქალს მინდა ეს უთხრა, უსმინე შენს გულს. ვერაფერი ვერ შეძლებს ჩვენს დახმარებას ისე როგორც ჩვენ საკუთარ თავს დავეხმარებით. უნდა ვაკეთოთ ის რაც გვინდა გულით. სწორედ ეს იყო გადაწყვეტილების მიმღები, ეს ფრაზა იყო გადაწყვეტილების მიმღები, როდესაც მე გავაკეთე არჩევანი მუსიკის მასწავლებლობასა და პოლიციას შორის. და გულის კარნახს დაუჭერონ. ძალიან დიდი მადლობა მაია იმ ძალისთვის, რომელსაც ხჩუქნი იმ სამსახურისთვის, რომელსაც ეწევი უკვე 10 წლის განმავლობაში, მანამდეც ცხადია მუსიკა და ხელოვნება ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიული არჩევანი. ალბათ განტვირთვის დროს უბრუნდებით თქვენს პირველ პროფესიულ არჩევანს. მაია ფელიშვილი, ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის უბნის ინსპექტორ გამომძიებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღმესი მადლობა მას მობრძანებისთვის, იმ ძალის დატოვებისთვის სტუდიაში, რომელსაც გავითვალისწინებთ ჩვენ მაყურებლებით და წამყვანით, აუცილებლად უნდა გაგყვეს ეს მთელი დღის განმავლობაში ეს ძალა და კიდევ არაერთ გზის მივიღებთ მისგან რჩევებს ქალების ნარატივის არეალში. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური თემებით დროებით.